ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოში COVID-19-ის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. ერთი წლის შემდგომ ქვეყანაში COVID სტატისტიკის დინამიკა შემცირებულია, იკლო როგორც ინფიცირების, ასევე გარდაცვალების შემთხვევებმა. ინფექციურ კლინიკაში ამეტაბ 55 პაციენტი გადის მკურნალობას. აქედან 4 მძიმეა, კლინიკაში 50 თავისუფალი საწოლია. 54 COVID პაციენტი მკურნალობს კლინიკა ბომონში. კლინიკა მუშაობს ჰიბრიდულ რეჟიმზეა გადასული, ვითარების სტაბილურობიდან გამომდინარე შემცირდა საწოლ ფონდიც. Ამეტავზე კლინიკაში ყავს 55 COVID ინფიცირებული პაციენტი, აქედან 2 არის მართვისუნთქვაზე, 4 არის მძიმე. ნარჩენები საშუალო სიმძიმის პაციენტებად ითვლებიან, ყავს ასევე 3 არასრულწლოვანი, რომლებსაც გამოხატულია სიმპტომატიკა ძირითადად ტემპერატურით, სუნთქვის გაზნელებით. Და კლინიკაში გვაქვს 50 თავისუფალი COVID საწოლი. 54 პაციენტია ამ დროისთვის ჩვენს კლინიკაში მოთავსებული. კრიტიკულად მძიმე პაციენტი არ აქვს საბედნიეროდ. აქედან 5 ორსულია, ერთ ორსულს ამ წუთებში ველოდებით ბათუმის სამშობიარო სახლიდან. ასე რომ ზოგადი მდგომარეობა გაცილებით უფრო სტაბილურია. დღეის მდგომარეობით საწოლ ფონდის შემცირება დავიწყეთ და ეხა უკვე ჰიბრიდულ რეჟიმზე ვართ გადასული. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამ პანდემიასთან ბრძოლის ამ ეტაპზე როგორც სამედიცინო დაწესებულებებმა, მედპერსონალმა, ასევე სხვა ბევრმა სტრუქტურამ ძალიან დიდი წვლილი და როლი შეიტანა. აქედან გამომდინარე დღეის მდგომარეობით გვაქვს ის სურათი, რაც გვაქვს, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ პანდემია ისე უგრძელდება.